ოჯახზე მახსენდება ერთი ანეკდოტი. მოკლედ, ქალი არის დასასვენებლად წასული, სადღაც ერთი თვე არ იყო სახლში და ბრუნდება ერთი თვის მერე, გალაღებული, გაზაგრული, ნუ მოკლედ ჭკუაზე არ არის, აღებს სახლის კარს და რას ხედავს? ქმარი გალეშილი, მთვრალი, ფეხზე ვერ დგას, ვერ ლაპარაკობს. სახლი მინგრეული, მონგრეული, იქ ლუსტრაზე ბოდიში ბიკინი კიდია, იქ რაღაცა ასხია, იქ რაღა, ნუ მოკლედ საშინელება, ორგიები ხდებოდა მგონი სახლში. ეს ქალი კივის წაწკანებს, ნუ იმერულად ალბათ, რა ვიცი და კი ბატონო. ნუ მოკლედ აღარ იცის უკვე რა ქნას, ეს კაცი ხმას არ იღებს, წევს ესე რაღაცნაირად. ბიჭო, ხმა ამოიღე, ერთი სიტყვა მაინც მითხარი. მადლობა. ესეთი მადლიერება გამოვხატა თავის ცოლს იმ ერთი თვისთვის. მშვენიერი გოგოებო, გადასარევი.